ساكازي ساخلوبيس كوشكي إنغريبا بيوستيكي شلخوليا نوستلبي إستوريولي ძეგლის درول ريابيليتاسياس دا سوپلشي جيورجي ساكازي ساخموزيوميس آشينباس ითხოვენ ადგილობრივები ამბობენ რომ ساخموزيوميس آشينبا دا إستوريولي ძეგლების ريابيليتاسيا მათ სოფელს ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველს გახდის ნახეთ ნიკა გაბლიშვილის და ზეკო გიორგაშვილის რეპორტაჟი საფალთოლოები გაკეთებული აქედან თელს ქართს აკონტროლებდა ასე გამოიყურება სათვალთვალო დაშენებული კოშკი სოფელ ნოსტეში, რომლის საშუალებითაც დიდი მოურავი გიორგი სააკაძე მთელ ქართს აკონტროლებდა. გიმზერ ხიზამბარელი ამბობს, რომ 4 საუკუნის წინ აშენებული საქართველოსის სიდიდით მეორე კოშკის შემორჩენილი კედლები ყოველდღიურად ზიანდება. ის შიშობს, რომ იმ შემთხვევაში თუ კულტურულ ძეგლს დაუყოვნებლივ სარეაბილიტაციო სამუშაოები არ ჩაუტარდა, მალე დაინგრევა. ინგრევა, ამას უნდა იხედვა რეაბილიტაცია 1970-იან წლებში გაკეთდა აქ და რემონტები გაუკეთდა მას მე აღარაფერი გაკეთებულა და თუდრეზე არ მიეხადა მიეხედა ძალიან ცუდ გომორებაში იქნება თვითონ კოშკსაც უკვე რამდენიმე ქვა ჩამოვარდნილი აქვს სოფელ ნოსტეში მცხოვრებლები სააკაძის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე მისივე სახელობის მუზეუმის აშენებასაც ითხოვენ. ადგილობრივების თქმით, ეს სოფელში ტურისტების რაოდენობის შემოდინებას შეუწყობს ხელს და მოსახლეობას დამატებით შემოსავალსაც მოუტანს. აქაურები სოფლის ძირძველი ტრადიციული დღესასწაულის სააკაძეობის აღდგენასაც ითხოვენ. უნდა გაკეთოს აუცილებლად მუზეუმი, უნდა მიეხედოს. აი ეს კედლები რო ინგრევა და დაიშალა, სულ უნდა მთავრობისგან უნდა იყოს ყურადღება გამოშენებული. დიდი პიროვნება იყო ძალიან. სააკაძე და შორ ქართველები ხო იმ კაცის სამსახურება დიდი. შეიძლება ის განვითარდეს ტურისტულათაც. მოვიდეს ხალხი. თუ გაკეთდება აქ მუზეუმი თუ იქნება. მე ჩემ პატარაობაში ხალხი ბინებს აქირავებდა აქ. მოდიოდა ქვეყანა ხალხი. გიორგი სააკაძის კოშკის მსგავსად რეაბილიტაცია ესაჭიროება მისივე ბიუსტს, რომელიც სოფლის ცენტრში დგას. მოსახლეობის თქმით მოურავის მონუმენტი შელახულია და თუ არ შეკეთდა საბოლოოდ განადგურდება. დაიხედავთ ამ მდგომარეობაშია და ვთხოვთ მთავრობას, რომ ყურადღება გამოიჩინოს და რესტავრაცია გაუკეთდეს აი ამ გალავანს, თვითონ ძეგლს. თქვენ თუნდაც ხედავთ ამ მდგომარეობაში. დიდი მოურავის გიორგი სააკაძის კოშკი და ბიუსტი, რომ სასწრაფოდ რეაბილიტაციას საჭიროებს იციან კასპის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. გოჩა გოჩიტაშვილმა მოსახლეობას კულტურული ძეგლის რეაბილიტაცია და სოფლის ძველი ტრადიციის სააკაძეობის აღდგენის პირობა მისცა. იქ არის გარკვეული რაღაცა მონაკვეთები, რომელიც ვთქვათ ხის მასალით არის მოპირკეთებული, რომელიც საჭიროებს ნამდვილად შეკეთებას. ჩვენ მე დაგითხრათ, რომ წელს დაგეგმილი გვაქვს აღადგინოთ ეს ტრადიცია დღესასწაული, რომელსაც გიორგი სააკაძე ჰქვია და ამ ფარგლებში ჩვენ უზრუნველყოფთ გიორგი სააკაძის თქვათ ძეგლის იქ მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაციას თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. ნოსტეში მდებარე ქართველი მხედართმთავრის მეოთხე საუკუნის კულტურული ძეგლი სანახავად როგორც სოფელში ამბობენ ზაფხულობით სკოლის მოსწავლეები ჩადიან, ხოლო ისინი ვინ სააკაძის პიროვნებას და მისი პერიოდის ისტორიას სწავლობენ ნოსტეს ხშირად არა, მაგრამ მაინც აკითხავენ.